Ხშირია საინფორმაციო გამოშვება კურსორი ახალ ამბებს სოფაკორ დავა წარმოგიდგენთ. მთელი ქვეყნის მასშტაბით სილამაზის სალონები მოწმდება, პროცესი დაწყებულია ფოთშიც. Გასულ წელს ჩატარებული მონიტორინგის შედეგად დადგინდა, რომ შემოწმებული ობიექტებიდან 2000-ზე მეტმა სტანდარტი ვერ დააკმაყოფილა. შეიძლება თუ არა ამ კუთხით არსებული ვითარება. საქართველოს მასშტაბით ყველა სილამაზის სალონი შემოწმდება. სალონში იარაღების სტერილიზაცია, ხელსაწყოების გამოყენება, თეთრეულის ცვლა, რეცხვის რეგულირება და სხვა ჰიგიენური ნორმების დაცვა სტილისტებთან ერთად კოსმეტოლოგებსა და მანიკურის სპეციალისტებსაც მოეთხოვებათ. აღნიშნული დადგენილება ცეჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის ფარგლებში შემუშავდა. ფოთში სულ 35 სილამაზის სალონი ფუნქციონირებს. მათ მონიტორინგს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის შესაბამისი სპეციალისტები ჩაუტარებენ. პროცესი დაწყებულია. ქალაქის მასშტაბით ყველა სალონი შემოწმდება, რომლის შედეგადაც დაიდება დასკვნა. სახელმწიფო აღნიშნულ პროექტს გადამდებ დაავადებათა გავრცელების პრევენციისა და ადამიანის ჯანმრთელობისათვის უსაფრთხო გარემოს უზრუნველყოფის მიზნით ატარებს. მომზადდა დადგენილება საქართველოს მთავრობის მიერ 2015 წლის 15 სექტემბერს, ეს არის 473 დადგენილება. ამ დადგენილებიდან გამომდინარე მიღებული იქნა ტექნიკური რეგლამენტი. ტექნიკური რეგლამენტი უშუალოდ ითვალისწინებს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრების მიერ ჩატარდეს მონიტორინგი და გაეწიოს მეთოდური სწავლება უშუალოდ ისეთ წარმომადგენლებს, როგორიც არის საზოგადოებრივი მნიშვნელობის დაწესებულებების, რომლებიც უშუალოდ მომსახურებას ეწევიან, როგორც ესთეტიკური, ასევე კოსმეტიკური პროცედურების. გამოკითხულთა უმრავლესობა მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ ამ მხრივ კონტროლი კიდევ უფრო მეტად უნდა გაამკაცროს, რადგან სილამაზის სალონები სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დაწესებულებებია, სადაც თუ ჰიგიენის ნორმები დაცული არ იქნან, შესაძლოა ადამიანის ჯანმრთელობას საფრთხე დაემუქროს. ერთი წლის უკან მე ვმუშაობდი თვითონ ექსკლუზიურ პროგრამაზე, ცეჰეპატიტის პრევენციასთან დაკავშირებით, ვამოწმებდი სალონებს და ჰიგიენის სახლებს და ვამოწმებდი სტომატოლოგებს, ასე რომ ძალიან დროული ეკერა, უფრო ადრეს უნდა დაწყებული იყოს სალონების და სტომატოლოგიურების შემოწმება. თავიდანვე უნდა დაწყებული იყოს შემოწმებები. აუცილებელია ეს. რატომ? ჯერ ეს ერთი სისუფთავისთვის და იმისთვის, რომ ელემენტარული სისუფთავე იყოს და არ შეჭრა სხვადასხვა ინფექცია. ასეც უნდა ყოფილიყო თავიდანვე. რატომ? რატომ და 1000 ინფექციები არავის დაავადებები და ამ ასეთი გზით გადადის როგორც ვიცი და როგორც მსმენია. თავიდანვე უნდა ყოფილიყო ასე. საკმაოდ ხშირი სტუმარი ვარ სალონების და ვფიქრობ, რომ ეს წესი აქამდეც უნდა ყოფილიყო სალონებში და პირადად მე მომხრე ვარ შემოწმებები ხდებოდა სალონებში. საქართველოს მასშტაბით კონტროლის განხორციელება მიმდინარე წლის 15 იანვრიდან დაიწყო. შეხვედრა საბავშვო ბაღების პედაგოგებთან საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტისა და გაეროს ბავშვთა ფონდის ერთობლივი პროექტის პრეზენტაცია ფოთში შედგება. თუ როგორ უნდა მოემზადონ სკოლამდელი საამგზავრო დაწესებულებების აღსაზრდელები სკოლის ეტაპისათვის და საბავშვო ბაღებში დაგეგმილი სიახლეები. ამ და სხვა საკითხებზე საქართველოს პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი და გაეროს ბავშვთა ფონდი ერთობლივი პროექტის პრეზენტაციას სამეგრელოს რეგიონისთვის ფოთში გამართავენ. შეხვედრა ხვალ 19 იანვარს ფოთის თეატრში შედგება, იგი 13 საათზე დაიწყება და 18 საათამდე გასტანს. საბავშვო ბაღების პედაგოგები თემის გარშემო დეტალური ინფორმაციას მიიღებენ. იქნება კითხვა-პასუხი ხის რეჟიმი. ეს აუცილებელია და აუცილებელ პირობას წარმოადგენს, რომ დროს ჩვენ არ ჩამორჩეთ, დროსთან ერთად ვიარო და შემოტანილი იქნა ქალბატონი კაბესელიას მიერ და გაეროს ფონდის მიერ ახალი სასწავლო პროგრამა. ამ პროგრამაში ჩვენც უნდა მივიღოთ მონაწილეობა და ხვალ თეატრში იმართება დღის პირველ საათზე ეს შეხვედრა, რომელსაც ექნება საქმიანი ელფერი. ამდენად ჩვენგან დაესწრება ყველა სკოლამდელი სამგზელო დაწესებულების ბაღის გამგე პედაგოგები, პირველი და მეორე ცვლის მუსიკის მასწავლებლები, ჩემი მეთოდისტი, თქვენ აგერ შემოგვისწარეთ კიდეც როგორ მუშაობ და განვიხილავ ძველ პროგრამას, რათა ჩვენი აზრი გამოხატოთ იმის გამო, რომ რაც შეიძლება ბავშვებს გავაადვილდეთ, პედაგოგებს გავაადვილდეთ სკოლაში ამ პროგრამის ათვისება. მოწვეულ სტუმრებს შორის ფოთელი პედაგოგების გარდა რეგიონის სხვადასხვა ქალაქის წარმომადგენლებიც ჩაერთვებიან. ახლა კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტებს. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა კრიმინალური მდგომარეობის გაუარესებაზე საუბრობს.
სამი ყაჩაღობა, ოთხი მკვლელობა, ორი ქურდობა, ორი მკვლელობის მცდელობა და ერთი დაცხრილვა. აკაკი მინაშვილის ინფორმაციით აღნიშნულ ფაქტებს ბოლო ორი კვირის განმავლობაში ჰქონდა ადგილი. ფაქტი, რომ 1993 წლის შემდეგ პირველად მოხდა პროკურორის მკვლელობა, ადასტურებს, რომ სახელმწიფო ხელისუფლება ჩამოშლილია და სერიოზულ ზიანს აყენებს მოქალაქეების უსაფრთხოებას, ამბობს დეპუტატი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობაში კრიმინალური ფაქტების მკვეთრ მატებაზე საუბრობენ და ამტკიცებენ, რომ შექმნილი სიტუაციიდან ერთადერთი გამოსავალი 2016 წელს მოქმედი ხელისუფლების შეცვლა. კვლელობები, ყაჩაღობები, ძალადობა, განგსტერული გარჩევები და ადამიანების დაჭრა გახდა ჩვეულებრივი წესი ჩვენი ყოფის საქართველოში. ფაქტი იმისა, რომ 93 წლის შემდეგ პირველად მოხდა პროკურორის მკვლელობა საქართველოში, ნიშნავს იმას, რომ სისტემა არის მთლიანად ჩამოშლილი და მას შესაძაც სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლებს მაღალი თანამდებობის პირების მიმართაც ხდება დანაშაული ესე ღია და საჯარო და დღისით და მზისით, სახელმწიფო ხელისუფლება მთლიანად არის ჩამოშლილი და ეს ყველაფერი ზიანს აყენებს ქვეყნის შემდგომ განვითარებას, ეს ზიანს აყენებს და ძალიან სერიოზულ ზიანს აყენებს მოქალაქეების და ყველა იმ ადამიანის უსაფრთხოებას, ვინც საქართველოში ცხოვრობს. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი აქედან არის ის, რომ სამ წლის განმავლობაში ჩვენ ნახეთ, ამ ადამიანებს არ აქვს მზადყოფნა, არ აქვს სურვილი, ხელისუფლებას არ აქვს მზადყოფნა და არ აქვს სურვილი იმისა, რომ ქვეყნა წინ წაიყვანოს პირიქით. მათი მთავარი მიზანია, რომ საკუთარი კეთილდღეობა უზრუნველყონ, მათი მთავარი მიზანია, რომ თანამდებობები და პოსტების გარანტირება მოახდინონ საკუთარი თავისათვის, მათ შორის კრიმინალთან გარიგების საფუძველზე და ასეთ ხელისუფლება შანსი არ აქვს და ეს ხელისუფლება უნდა წავიდეს. მოწმეთა დაკითხვის ახალი წესის ძალაში შესვლა რამდენჯერმე იქნა გადატანილი და ამჯერად ამ წესს ვეღარ გადაავადებენ. ამის შესახებ იუსტიციის მინისტრმა დღეს ჟურნალისტებს განუცხადა, როგორც სულუკიერმა აღნიშნა, მოწმეთა დაკითხვის ახალი წესის შემოტანაზე აღმასრულებელი ხელისუფლება და კოალიცია უკვე მეოთხე წელი დაიწყო, რაც საუბრობენ. მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ სასამართლოც სხვა უწყებების მსგავსად ამ ერთ თვეში მომზადებას მოასწრებს. შეგახსენებთ, რომ საქართველოს უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ნინო გვენეტაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ საქალაქო სასამართლოებში მოსაწესრიგებელია კანონით გათვალისწინებული ინფრასტრუქტურა, თუმცა უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე ახალი წესის შემოტანაზე აღმასრულებელი ხელისუფლება არ არის. საქალაქო სასამართლოები არამედ უკვე მესამე წელია, მეოთხე წელია დაიწყო საუბრობთ. სამწუხაროდ ამ წესის ძალაში შესვლა რამდენჯერმე იქნა გადატანილი, ჩვენ ამ წესს ვეღარ გადავავადებთ და თუ მახსოვს სწორედ ვეტო დაადო პრეზიდენტმა ერთ-ერთ ასეთ გადავადებას. ამიტომ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, როდესაც გაჩნდა შუალედური და მე ვიტყოდი უფრო ევროპული მოდელი მოწმის დაკითხვის ახალი წესისა, ჩვენ ეს მოდელი უკვე დავამტკიცეთ პარლამენტში და 20 თებერვალს ეს წესი უნდა ამუშავდეს. მე იმედი მაქვს, რომ თუკი პროკურატურა, შინაგან საქმეთა სამინისტრო სხვა უწყებები არიან მზად, სასამართლოც მოასწრებს მომდევნო ერთ თვეში, თუკი გასულ თვეებში ვერ მოასწრო მომზადება, რომ დახვდეს მზადამ დიდ და მნიშვნელოვან რეფორმას. ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდი ჟურნალისტებთან შეაფასა საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა. ელისო ჩაფიძე აცხადებს, განულმა 4 წლის გამოცდილებამ დაანახათ, რომ ზოგიერთი მათი თანაგუნდელი საქმიანობა შესაძლოა სხვა სფეროში უფრო ეფექტური იყოს. თუმცა კონკრეტული წევრების დასახელებებისგან თავს იკავებს. დეპუტატი მიიჩნევს, რომ ყველა მიმართულებით წინ უნდა წამოწიონ ის ადამიანები, რომელთაც სხვადასხვა კუთხით ახალი სიტყვის თქმა შეუძლიათ. თუმცა ჩაფიძე პროფესიების მიხედვით სის შედგენას სწორედ არ მიიჩნევს. მისი თქმით, პროფესიები გადაწყვეტილების მიღების დროს გამსაზრველი არ უნდა იყოს. რაც შეეხება თავად ელისო ჩაფიძის პოლიტიკურ მომავალს, ტყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის თქმით, მას ჯერ არ გადაუწყვეტია პოლიტიკაში დარჩება, თუ საქმიანობას სხვა სფეროში გააგრძელებს. ბატონი გია ჯორჯოლიანი, ჩვენი ფრაქციის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურა გახლავთ, თუკი დაუშვათ მას ექნება სურვილი, რომ ეს ურთიერთობა გადაიზარდოს, რა თქმა უნდა, პოლიტიკურ დაუშვათ პარტნიორობაში სოციალისტური პარტიის მხრიდან, ჩვენ ალბათ ძალიან დიდი სიამოვნებით ვითანამშრომლებთ მასთან. ასევე ბატონი გია გაჩეჩილაძე ერთ-ერთი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური ფიგურაა, მასთან ძალიან კარგი თანამშრომლობა აქვს კოალიციას ზოგადად, ის მხარს უჭერს უმრავლესობის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებს პარლამენტში და ბუნებრივია ამ თემების განხილვა.
შესაძლებელია და მე არ ვფიქრობ, რომ რაიმე დრამატული ცვლილებები აი ამ კუთხით ელოდება ქართულ საზოგადოებას. Berlinში სულსათის სოფლის მეურნეობისა და მებაღეობის ყველაზე მასშტაბური და პრესტიჟული საერთაშორისო გამოფენა მწვანე კვირეული გაიხსნა. გამოფენაზე ქართული სტენდიც არის წარმოდგენილი, სადაც სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით ქართული კომპანიების საკუთარი პროდუქციით არიან წარმოდგენილი. 14-დან 25 იანვრის ჩათვლით ქალაქი ბერლინი მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და პრესტიჟულ სურსათის სოფლის მეურნეობისა და მებაღეობის საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობს. Greenwatch 2016-ში 65 ქვეყნის 1600-მდე კომპანია მონაწილეობს. ვიზიტორთა რაოდენობა კი 400,000-ს აღემატება. საქართველოს სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხარდაჭერით ბერლინის საერთაშორისო გამოფენაზე წელს წარმოდგენილია ქართული ღვინო, ჭაჭა, ლუდი, ლიმონათი, წვენი, ჩაი, ჩურჩხელა, გოზინაყი, ტლაპი, ყემალი, ჯემი, თხილი და ქართული სამზარეულო ტრადიციული ქართული კერძებით. Გამოფენის სტუმრებს ქართულ შემოქმედებას და ტრადიციულ მრავალხმიან ფოლკლორულ სიმღერებს ანსამბლი „შვიდკაცა“ აცნობს. Გამოფენის გახსნა საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრი ოთარ დანელია, საქართველოს საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი გერმანიაში ლადო ჭანტურია და ქართული დელეგაციის წევრები ესწრებოდნენ. საქართველოს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ქართულ სტენდთან ევროპელ კოლეგებსა და სასოფლო სამეურნეო ტექნიკის წარმოებელი უმსხვილესი კომპანიების წარმომადგენლებს უმასპინძლა. მოგესალმებით, ჩვენ უკვე მეორე წელია ძალიან წარმოუდგენლობითები ვართ ამ გამოფენის ფარგლებში. წელს 16-მდე კომპანია იღებს მონაწილეობას აღნიშნულ გამოფენაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალ წელს კიდევ უფრო გაფართოებულები ვიქნებით, ვინაიდან მოგესალმებით, მომავალ წელი არის ქართულ-გერმანული მეგობრობის წელი, ამიტომ ჩვენ განსაკუთრებულად ვემზადებით მომავალი წლისთვის. ძალიან დიდია, ასე ვთქვათ, მოწონება და ჩვენ ვიტყვებით ერთ-ერთ საუკეთესო წარმომადგენლობით სტენდად, ესე შეიძლება ითქვას, ამ გამოფენების ფარგლებში. Და ვფიქრობ, რომ მომავალი წელი არის მართლა გადამწყვეტი, გამომდინარე იქიდან, თუ როგორი დაინტერესება ჩანს უკვე წელს. მიუხედავად ისა, მხოლოდ შარშან დაიწყე ჩვენ ასეთი სახით წარმოდგენა ქართული პროდუქციისა და იმ პირობებში, როდესაც ხელი გვაქვს მოწერილი თავისუფალ სავაჭრო ურთიერთობაზე, იმ პირობებში, როდესაც ევროკავშირი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი, ძალიან მნიშვნელოვანია ვიყოთ სერიოზული წარმომადგენლობით, ვინაიდან ეს არის ჩვენი სახე, ეს არის ჩვენი ტრიბუნა აგრალური, შეიძლება ასე ითქვას, სადაც ჩვენ ყველაზე მნიშვნელოვან გზავნილებს ვაგზავნით ევროკავშირის ქვეყნებისთვის. ქართული პროდუქცია, განსაკუთრებით ღვინის წარმოება, საკმაოდ დიდრულად არის წარმოდგენილი ამ პავილიონზე და ქართული ღვინის მიმართ ინტერესი დღითიდღე იზრდება უკვე გერმანულ ბაზარზე, თითქმის გერმანიის მთელ ტერიტორიაზე შესაძლებელია ქართული ღვინოების შეძენა. გამოფენის ფარგლებში ოთარ დანელიამ ორმხრივი შეხვედრები გამართა გერმანიის, ავსტრიის, მოლდოვას, ლატვიისა და ესტონეთის სოფლის მეურნეობის მინისტრებთან. По потенциалу я не знаю. Я знаю, что они заявляли китайский рынок очень хорошо, грузинские предприниматели. И я думаю, вот если такое вино, как я сегодня пил, то там без проблем заявлять любой рынок, не только европейский. Туризм да вино არის საქართველოს მომავალი. ჩემი აზრით და ტურიზმს დიდად უწყობს ხელს პატარა მცირე მეწარმეები, ამ ოჯახური ბიზნესი, ოჯახური რესტორანი, ოჯახური მეღვინეობა. ამიტომ არის აუცილებელი, რომ სახელმწიფო მეტად და ან თანაბრად დაუჭიროს ხარი დიდსა და პატარას ყველას. ბერლინის საერთაშორისო გამოფენა 1926 წლიდან ყოველწლიურად ტარდება და სოფლის მეურნეობის პროდუქციის პოპულარიზაციის თვალსაზრისით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. წელს გამოფენა საიუბილეო 90 წელს აღნიშნავს. არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.